თუ პირველი ხარ, თუ მეორე ხარ, არაფერი ხარ. ბილ შენკლი, შოტლანდიელი საფეხბურთო მწვრთნელი. ჩვენი დღევანდელი გმირები უკიდურეს სიღარიბეში გაიზარდნენ და გაჭირვება და შიმშილი ადრეული ბავშვობიდანვე გამოსცადეს. თუმცა ეს მათთვის აღმოჩნდა დამატებითი სტიმული, რომ წარმატებული ბიზნესი აეწყოთ. შელდონ ადელსონისა და ლი კაშინგის დიდი ბიზნესი რადიო პალიტრისა და პალიტრა ტივის ეთერში. მე ვარ გიორგი კალანდაძე, გამარჯობა. 1933 წლის 6 აგვისტოს ბოსტონის შემოგარენში ღარიბი ებრაელი მიგრანტების ოჯახში დაიბადა ამჟამად მსოფლიოს ერთ-ერთი უმდიდრესი ადამიანი შელდონ ადელსონი. მამამისი ლიტვიდან იყო, დედის ოჯახი კი ამერიკაში უკრაინიდან გადასახლდა. იმ დროს, როდესაც ქვეყნიერება შელდონი მოევლინა, მის მშობლებს საკმარისი ფინანსებიც კი არ ჰქონდათ, რომ მშობიარობის ხარჯები გაეწიათ. ოჯახს მეზობლად ცხოვრები ბებია ქალი დაეხმარა. დღეს შელდონ ადელსონი ჟურნალ Forbes-ის რეიტინგის მსოფლიოს მე-15 უმდიდრესი ადამიანია და მისი ქონება 28.5 მილიარდ დოლარს შეადგენს. როდესაც ბოსტონის სიახლოვეს მდებარე დასახლება დოჩესტერში ღარიბი ებრაელი ემიგრანტების ოჯახში შელდონი დაიბადა, მამამისი სახლში არ იყო. გერშომ ადელსონი თითქმის 24 საათიანი რეჟიმით მუშაობდა, რომ ოჯახს ყველაფერი მინიმალური მაინც ჰქონოდა. ის ტაქსისტი იყო და ცხოვრობდა მრავალბინიან სახლში, სადაც მასავით ღარიბი ემიგრანტები სახლობდნენ. შელდონის მშობლები წარმოშობით აღმოსავლეთ ევროპიდან იყვნენ. დედამისის ოჯახი ამერიკაში გადასახლებამდე კიევში ცხოვრობდა, სადაც პოდოლზე მცირე ვაჭრობას მისდევდა. 1905 წლის დარბევის შემდეგ, როდესაც კიევის ებრაელობამ თითქმის სრულად დაკარგა საკუთარი ქონება, ოჯახმა ემიგრაციაში წასვლის გადაწყვეტილება მიიღო. სხვათა შორის იმის მიუხედავად, რომ შელდონის დედა რუსეთის იმპერიაში არ დაბადებულა, იმ დროს მისი ოჯახი უელსში, ბრიტანეთში იყო ემიგრირებული, ის თავს ნამდვილ კიევლად მიიჩნევდა. უშუალოდ შელდონის მშობლები ერთმანეთს უკვე ამერიკაში შეხვდნენ. როგორც მომავალი მილიარდერის ბიოგრაფები წერენ, ადელსონები იმდენად ხელმოკლედ ცხოვრობდნენ, რომ ყოველდღიური სრულფასოვანი სადილი მათთვის მნიშვნელოვან ფუფუნებად მიიჩნეოდა. ისინი ერთ პატარა ოთახში ცხოვრობდნენ, სადაც მხოლოდ ერთი საწოლი, მაგიდა და რამდენიმე სკამი ეტეოდა. შელდონი 10 წლისა იყო, როდესაც ოჯახის დახმარება და მუშაობა გადაწყვიტა. ის ქუჩაში გაზეთების გამყიდვად მოეწყო. სწორედ გაჭირვებამ ჩამოუყალიბა მას ის უნარები, რომლებიც შემდგომში წარმატებული ბიზნესის აწყობაში დაეხმარა. ერთ-ერთ ინტერვიუში შელდონ ადელსონი იგონებდა: მე არ ვიყავი ჩვეულებრივი ებრაელი ბიჭუნა, რომელიც ვიოლინოზე უკრავს, თუმცა მე კარგად ვჩხუბობდი და თავის დაცვა შემეძლო ყველაფრის გამოყენებით. იქნებოდა ეს მუშტები, ფრჩხილები, კბილები, აგრები, ჯოხები და სხვა. მე ახლაც არ ვისურვებდი იმ ადამიანის ადგილას ყოფნას, რომელიც წინ გადამირბენს. სწორედ ქუჩაში მიიღო შელდონმა პირველი და უმთავრესი განათლება, მაგალითად როგორ გამოენახა საერთო ენა კრიმინალურ წრეებთან და როგორ გაეტანა მათთან დავაში ყოველივე საკუთარი. გარდა ქუჩისა, მაინც პიროვნულ ფორმირებაზე დიდი გავლენა მოახდინა მამამისმა. ერთ-ერთ ინტერვიუში ადელსონი იგონებდა: მამა ჩემი ჯამაგირის ნაწილს სპეციალურ ყუთში გადადებდა ხოლმე. ერთხელ ვკითხე ამის მიზეზს და პასუხად მივიგე, რომ ეს ფული ღარიბებს მოხმარდება. მაგრამ ჩვენ ხომ თავად ღარიბები ვართ, შევეკამათე მე. ჩვენ ღარიბები ვართ, მაგრამ ეს ფული არის მათთვის, ვინც ჩვენზე ღარიბია. მითხრა მამამ. ეს ჩემთვის კარგი გაკვეთილი იყო. ჯერ კიდევ სკოლაში სწავლისას შელდონმა და მისმა სამა მეგობარმა ჩიპის ფულის დამოუკიდებლად გამომუშავება გადაწყვიტეს. შრომის მოყვარე ახალგაზრდებს სასტუმროები ხშირად აძლევდნენ კლიენტების ტანსაცმელს ქიმწმენდაში წასაღებად და სხვა ანალოგიურ სამუშაოზე ასაქმებდნენ. ეგრეთ წოდებული სასტუმრო ბიზნესი შელდონმა და მისმა მეგობრებმა სკოლის დასრულების შემდეგაც განაგრძეს. როგორც მოგვიანებით შელდონის მეგობრები იტყოდნენ, იდეების გენერატორი სწორედაც რომ შელდონი იყო. ასე მაგალითად, საუკეთესო 4-ეული ყიდდა ბილეთებს თეატრის სპექტაკლებზე, ორგანიზებას უწევდა ჩარტელურ რეისებს, მონაწილეობდა უძრავი ქონების გაქირავების პროცესში. რამდენიმე ხნის შემდეგ შელდონმა გააცნობიერა, რომ საქმიანობის ზოგიერთ სახეობას მეტი მოგების მოტანა შეუძლია ვიდრე სხვებს და მხოლოდ იმ საქმეს კიდევდა ხელს, რაც მოგებას ტოვებდა. მაგალითად, ბიძამისის ბალაგანში ადგილობრივ ბაზრობაზე ის ყურადღებით აკვირდებოდა, როგორ ატრიალებდა ბედის ბორბალს ბიძამისი და ჯიბეში არც თუ ცოტა ფულს იდებდა. შელდონს ანგარიში არ უჭირდა, ისე გაიწაფა ამ საქმეში, რომ 15 წლის ასაკში ახლობლებს ფინანსურ კონსულტაციებსაც კი აძლევდა. კიდევ 10 წლის შემდეგ კი ახალგაზრდა კაცმა მეგობრებთან ერთად ჩარტერული ტურისტული სააგენტო დააარსა. საერთო ჯამში მან 50-ზე მეტი კომპანია დააფუძნა. 1979 წლის აპრილის ბოლო იდგა შელდონ ადელსონი ჟურნალ Computer Systems News-ის საპილოტო ნომერს ათვალიერებდა. გამოცემა კომპიუტერული ტექნიკის მწარმოებლებს ეძღვნებოდა და აშუქებდა საკითხებს იმ სფეროზე, რასაც შემდგომში დისტრიბუცია ეწოდა. სწორედ მაშინ გაუნათდა გონება. მსოფლიოში არ იყო არც ერთი მსხვილი გამოფენა ან ცნობილი წარმომადგენლობითი ფორუმი, რომელიც ამ პრობლემას მიეძღვნებოდა. დისტრიბუციას პროფესიონალი დილერების მონაწილეობით.
შელდონის წინადადება დაარსებულიყო რეგულარული გამოფენა, რომელიც მსოფლიო კომპიუტერული მრეწველობის ბარომეტრი უნდა გამხდარიყო, ბიზნესის ზვიგენებმა დიდი მოწონებით მიიღეს. ადელსონმა წინასწარ გულდასმით შეადგინა 50-მდე კომპანიის სია და მათ ხელმძღვანელებს მიმართა. ისინი თანხის გასაღებად მზად აღმოჩნდნენ. ასე შეიქმნა კომპანია Computer Dealers Exhibition, რომელიც უფრო კომდექსის სახელით არის ცნობილი. პირველ საექსპოზიციო ცენტრში მნახველების რაოდენობამ 200,000 მიაღწია. იგრძნურა კომპიუტერული ტექნოლოგიების განვითარების უდიდესი პერსპექტივები შელდონმა თანამოაზრეებთან ერთად 1979 წელს მოაწყო პირველი კერძო კომპიუტერული გამოფენა კომდექსი. გამოფენა არნახული პოპულარობით სარგებლობდა და კომპიუტერულ და საგამოფენო სამყაროებში არსებული ყველა ჯილდო მოიპოვა. კომპანიას მუდმივი ექსპოზიციებისთვის თავისი ფართობი არ ჰქონდა და ამისთვის ადელსონი ლას-ვეგასის სასტუმროებს ქირაობდა. 1988 წლისთვის კომდექსი ისე განვითარდა, რომ საკუთარი საგამოფენო ფართი აუცილებელი გახდა. ასე მაგალითად, შელდონ ადელსონი ქირაობდა საგამოფენო ფართის ყოველ კვადრატულ მეტრს 25 ცენტად და შემდგომ გამოფენის მონაწილეებს აძლევდა $25. რაც შეეხება საგამოფენო დანადგარების მონტაჟსა და სხვა ტექნიკური ხასიათის მომსახურებას, ეს დამატებითი ხარჯი ღირდა. თუმცა ერთი რამ მაინც აწუხებდა შელდონ ადელსონს. გამოფენისა ან კონფერენციის დასრულების შემდეგ მისი მონაწილეები მახლობელ კაზინოებს მიაშურებდნენ და საკუთარი ფულის ლომის წილს სწორედ იქ ხარჯავდნენ. სადაც სამართალია კაზინოები მე პროცენტს უნდა მიხდიდნენ, რადგან ეს ფულის ტომრები ამ უდაბნოში სწორედ მე ჩამოვიყვანე. ამბობდა გაბრაზებული შელდონი, თუმცა მალე ამ ფაქტორმა ადელსონს საკუთარი კაზინოს ყიდვისკენ უბიძგა. ადელსონმა და პარტნიორებმა ლას-ვეგასში ლეგენდარული სამორინე იყიდეს, სადაც უყვარდათ სტუმრობა ლეგენდარულ ფრენკ სინატრასა თუ ამერიკაში პოპულარულ ჯგუფ Red Fox. მომდევნო წელს ადელსონმა და მისმა პარტნიორებმა ააშენეს ახალი საგამოფენო ცენტრი, რამაც კიდევ უფრო გაამყარა ლას-ვეგასის პოზიციები ამერიკის საგამოფენო ინდუსტრიაში. 1991 წელს, რომელიც განსაკუთრებულად ღირსშესანიშნავი გახდა ადელსონის ცხოვრებაში, მან $1.5 დააბანდა სასტუმრო კაზინო ვენეციელის მშენებლობაში. დაწესებულება არა მარტო მოთამაშეებზე იყო ორიენტირებული, არამედ ბიზნესმენებზეც, რომლებიც სასტუმრო საქმიან ცენტრს ეწეოდნენ. ადელსონმა გადაწყვიტა უზარმაზარი სასტუმრო ვენეციურ სტილში მოეწყო თავისი ყოფილი სანცოტელის ადგილას, რომელიც საკუთარი ხელით ისე ააფეთქა, წარბიც არ შეუხრია. ვენეციელი ნამდვილი კურორტია და არა მარტო კაზინო, მან ყველა შესაძლებელი არქიტექტურული ჯილდო მიიღო. კომდექსსაც სულ უფრო მეტი მოგება მოჰქონდა, მაგრამ შელდონი უკვე მთლიანად სამორინეებზე იყო გადართული და გამოფენები აღარ აინტერესებდა. ამიტომ მან ექსპოცენტრი 1995 წელს იაპონურ SoftBank Corporation-ს მიყიდა $862 მილიარდად, საიდანაც ადელსონის წილმა $9 მილიარდ-ზე მეტი შეადგინა. მაკაოში კაზინოს სანსის მშენებლობაში 1996 წელს ადელსონმა $265 მილიონი ჩადო და მაკაოს ადმინისტრაციასთან გააფორმა ხელშეკრულება, რომლის თანახმადაც კიდევ $12 მილიონი დააბანდა კაზინოების კომპლექსების, სასტუმროების, საგამოფენო დარბაზებისა და მაღაზიების მშენებლობაში. შელდონ ადელსონის პირადი ცხოვრება ნაკლებად წარმატებული აღმოჩნდა, ვიდრე მისი ბიზნესი. ლას-ვეგასში მისი წარმატებული საქმიანობის პარალელურად შელდონს ურთიერთობა დაეძაბა თავის მეუღლესთან, რომელიც მალე განქორწინებით დასრულდა. თუმცა შელდონს ასევე ადარდებდა შვილების საკითხიც, ორივე ვაჟი ნარკომანები იყვნენ. სხვათა შორის თავისი მეორე მეუღლე შელდონმა სწორედ იმ კლინიკაში გაიცნო, სადაც მისი ვაჟები მკურნალობდნენ. მეორე მისის ადელსონი მირიამ ოსშორნი პროფესიით ექიმი იყო. იმ დროისათვის, როდესაც მირიამმა და შელდონმა საკუთარი ურთიერთობების დაკანონება გადაწყვიტეს, შელდონის უფროსი ვაჟის მიტჩელის განკურნების შანსები მინიმუმამდე იყო დასული. ნორმალური არსებობისთვის მას ყოველდღიურად ჰეროინის 5-6 დოზა სჭირდებოდა. დადიოდა ხმები, რომ მიტჩელი შიციდაც იყვავად, ის 2005 წელს ზედოზირებით გარდაიცვალა. ამ დროისათვის შელდონ ადელსონის დაფინანსებით შექმნილი იყო უფასო კლინიკები ლას-ვეგასა და თელ-ავივში, სადაც ნარკომანებს კურნავდნენ. მათ უშუალო მეთვალყურეობას მარიამ ადელსონი უწევდა. ერთ-ერთ ინტერვიუში შელდონი ამბობდა, რომ ქველმოქმედების კეთებისას მამამისი და ღარიბებისათვის გადადებული ფული ახსენდება. მას შექმნილი აქვს საკუთარი საქველმოქმედო ფონდი, სადაც ყოველწლიურად $200 მილიონ რიცხავს. ეს ფული ხმარდება ისრაელში ადგილობრივი მოსახლეობის საჭიროებებს. 2007 წელს შელდონის დაფინანსებით თელ-ავივის უნივერსიტეტში მუშაობა დაიწყო სამედიცინო გამოკვლევების ცენტრმა. დღეს ადელსონის კუთვნილი ლას-ვეგას სენსი ფლობს და მართავს სასტუმრო კაზინო ვენეციენ რესონ ჰოთელ კაზინოს ლას-ვეგასში, რომელთანაც არის საგამოფენო კომპლექსი და კონგრეს-ცენტრიც. 2 წლის წინ აამოქმედა კიდევ ერთი სასტუმრო კაზინო ლას-ვეგასში. მთელი ჩემი საქმიანობა და სიმდიდრე შესაძლებლობას მაძლევს კეთილი საქმეები ვაკეთო. ეს სიტყვები შელდონს ეკუთვნის. მისი კაზინოების ქსელი ყველაზე დიდია მსოფლიოში.
ადელსონის ერთ-ერთი ბოლო იდეაა სამორინეების აგება ავტოსადგომების ტერიტორიაზე, რომლებიც დიდი ბრიტანეთის საფეხბურთო კლუბებს ეკუთვნით. ჩანაფიქრი ის არის, რომ გულშემატკივრები სათამაშო კლუბებში შეიკრიბონ, მაშინ, როცა მათ გუნდებს გასვლითი თამაშები ექნებათ. შელდონ ადელსონი საკუთარ კაზინოში იშვიათად თამაშობს და მით უფრო არ მიდის კონკურენტების სათამაშო სახლებში. ეს ჩემთვის მხოლოდ ბიზნესი ამბობს ის. მე ხალხს გართობის საშუალებას ვაძლევ. თუმცა მე თავად არა ვარ მოთამაშე და მით უფრო არ ვთამაშობ ლას-ვეგასში, სადაც მე ბიზნესს ვეწევი. რეკლამის შემდეგ ჰონკონგში გადავინაცვლებთ და ყველაზე მდიდარი ჩინელის შესახებ მოგითხრობთ.